მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, მივესალმები რუსთავი ორის ერთგულ მაყურებელს. ჩვენ რა თქმა უნდა ვიწყებთ იუმორისტულ გადაცემას, ყველასათვის საყვარელ გადაცემას, გააცინე და მოიგე! მაშასე, გამოვაცხადოთ ახლა ჩვენი ჟიურის წევრები. განსაკუთრებული ჟიურის წევრები გვეყოლება დღეს და პირველი ჩვენი ჟიურის წევრი გახლავთ ნიკა რამიშვილი. დრუპი გამოდი. მომგანდით, აი ჩვენი გუმბერაზი კაცი გამოვიდა. მარჯობა. ჩვენი შესანიშნავი კაცი. დრუპი, როგორ ხარ, აბა? რავის გავსუქდი. ეხა შენ რეგალიებს აღარ ჩამორთვი, გესმის? ო, ესე იგი, ხალხი არ შევაწუხოთ შენი რეგალიები. არა. მაგრამ არის ჩვენი გადაცემის პროდიუსერი, მივესალმოთ ერთ-ერთი გადაცემის ჩვენი პროდიუსერი, შესანიშნავი ადამიანი, დრუპი. მე მომიყევი დრუპი, რატო გეძახიან დრუპის. მაგას მომიყვები. ეს ამავე 1993 წელს დაიწყო. უჩართავ სამზომს ეგებო ერთეული გამიგებს ავიყოლო რა. ხო. თუ კიდე დაჯექი და ისე. კარგი. ისე. ორი აქ ფული მომინდება მე და ეგრე არა. ფული თუ მომინდება ესე არა. ჩვენ თამაში და დარჩი და ხო. გააცინე. მაგაზეც ვიფიქრებ, მაგაზეც. ეხლა როგორ ფიქრობ, რა მოხდება დღეს? დღეს ავიც მონაწილეები რომ დავინახე რომ შემოვდიოდი საგანმეორდან, მე მგონი მაგარი სიცილი გვიწევს. ხო, როგორ წეიფში? ხო, ნერვიულობ ჟიურის წევრი ხარ. კი. ნერვიულობ? კი. არი ნერვიულობ, ყველაფერი კარგად იქნება. კარგი. ეხლა შემდეგი მონაწილე არ გამოვაცხადო? შემდეგი მონაწილე რა იყო და ჟიურის წევრი? მაშასე, თქვენ უკვე იცნობთ ამ ადამიანს ჩვენი გადაცემიდან, ეს გახლავთ ვასილ გრიგალაშვილი, პოეტი, იუმორისტი, აქტიური სახიობიც კი. მოგესალმებით, მოგესალმებით. რას გეძახიან მიხედო მაროში რა? კოლა. კოლა. შეკოლა. ორა ხარ კოლა. როგორა? შესანიშნავად მიხოდნენ და აღნიშნო ეს ფაქტი. ხო, ნუ ლომაყიანად. ამას მე ვიტყვი ზურას. ორა ხარ კოლა. რავი არა. დაჯექი კოლა, კარგი განწყობი შემოხედი ახლა და კარგი განწყობა შემოიტანე გადასარევი. ის არის ჟიურის ასწავლებს აინგრევა დაბალი, დაგეგნახო თუ არა. ეხლა ამ ორ შესანიშნავ ადამიანს, ორ ბუმბერას, ვაშკას ასწავლა. არ უნდა ერთი ლამაზი ქალბატონის გამოცხადება, ჩვენი უმშვენიერესი ლალი ტოტიკაშვილი. გამარჯობა. გამარჯობა. ლალიკო, ძალიან ლამაზი ხარ, მშვენიერი როგორც ყოველთვის და მითხარი, როგორი განწყობა არის? განწყობა არაჩვეულებრივი, როგორც ყოველთვის, ხომ გამოაცხადე, განსაკუთრებული ჟიური გვეყოლებაო. იახ. მართლა ჩემო მეგობრებო, ორი განსაკუთრებული ჟიურის წევრი და ერთი არაგანსაკუთრებული. არა. ლალიკო. ერთი ულამაზი. ჩვენ ვარ განსაკუთრებულად ლამაზები და შეხარ განსაკუთრებული. შეგებეთ ჩვენს ლალიკოს. აი, რა ჯენტლმენები არიან, ხო ხედავთ ჩვენი ჟიურის წევრები? ასეთი ჯენტლმენები უნდა იყოს, აბა როგორ?